კომპილაციის მარშრუტები. გამარჯობა ძვირფასო რადიო მსმენელებო. ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემაა ქართული ემიგრაციის ინვესტიციები სამშობლოში. გადაცემას მე გაუძღვები ჟურნალისტი ნანა ლომიძე, ხმის რეჟისორი თინათი ნასამბაძე, მიმართულების პროდიუსერი ნათია არველაძე. დაგვირეკეთ და მიიღეთ მონაწილეობა ჩვენს გადაცემაში. შეგახსენებ ჩვენ ტელეფონის ნომრებს 2 40 91 92 2 40 92 92. გადაცემა ემიგრაციასა და ემიგრანტებზე. ყოველ სამშაბათს და ხუთშაბათს საღამოს 6-დან 7-მდე. ქართული დიასპორის პოტენციალის შესწავლა საქართველოში პირდაპირ ინვესტიციების განხორციელებისა და უცხოური ინვესტიციების მოზიდვისათვის კვლავ აქტუალურია. უცხოეთში მოღვაწე ქართველ ბიზნესმენებთან ინტერვიუებით და მათი გაცნობით გამოიკვეთა, რომ საქართველოში საინვესტიციო გარემოს მიმართ არაერთგვაროვანი მიდგომის მიუხედავად, დიასპორის წარმომადგენლების უმრავლესობა საქართველოში ბიზნესის საწარმოებლად ინტერესს ამჟღავნებს. დღეს ჩვენს გადაცემაში მონაწილეობს ადამიანი, რომელიც 12 წელი ცხოვრობდა და მოღვაწეობდა ამერიკის შეერთებულ შტატებში. დღეს იგი სამშობლოშია, სოფელ ნიქოლში მოღვაწეობს, ბატონი გიორგი მჭედლიძე. მოგესალმებით ბატონო გიორგი და თავდაპირველად გავეცნოთ ჩვენს რადიო მსმენელებს, მაგრამ ერთი რამე მინდა გითხრათ ბატონო გიორგი. გუშინ როდესაც თქვენ გესაუბრებოდით ტელეფონზე, ჩემი და იყო ჩემთან ერთად და მითხრა რომ გიორგი მჭედლიძე ნიქოლში რომ მოღვაწეობსო, ჩემი და ისტორიკოსია და საერთოდ აიწყობა ინფორმაცია მიიღო. და ცნობილი ხართ საქართველოში, მაგრამ მაინც, როგორ დაიწყო თქვენი ბიზნეს კარიერა? თქვათ, ასე, რა საფუძველი ჰქონდათ იმისათვის, რომ შემდეგ ბიზნესმენი გახდით? იცით, მე უფრო აგრონომი ვარ და ფერმერი, ვიდრე ბიზნესმენი. 12 წელი მოღვაწეობდი ამერიკაში, თქვენ უკვე აღნიშნეთ. და ყოველწლიურად, ანუ რაც მე ვიძენდით ცოდნა სულ ფიქრობდით ღერ და ღამე დაბრუნებულიყავი სამშობლოში და ის ცოდნა, რომელიც მივიღე ამერიკაში, მომეხმარებინა სამშობლოსათვის. ანუ ცოდნას პლუს მუშაობის კულტურა, ის რაც საქართველოში გვაკლია. და ერთ ბედნიერ დღესაც გადავწყვიტე. დამეწყო საქმიანობა საქართველოში, ეს იყო მიახლოებით 2007-2008 წელში. ნუ მეგობრებთან ერთად მე ამერიკიდან მართავდი ჩვენს მეურნეობას. ჩემ და სამწუხაროდ მეურნეობის საქმიანობა არ წარიმართა ისე როგორც მეგონა და ბოლოს წელიწად ნახევრისწინათ გადავწყვიტე უშუალოდ ჩამოსულიყავი საქართველოში, ჩემშობლიურ სოფელში, რომელიც განსაკუთრებით 2008 წლის შემდეგ, ომის შემდეგ ფაქტიურად დაცლილი იყო, დამეწყო საქმიანობა ქვეშხელა სოფლისთვის და დაგუბრუნებინა მოსახლეობა. იმიტომ რომ თუ არ მივაქცევთ თითოეულ ჩვენთაგანი ჩვენ სოფელს, ჩვენ თითოეულ გოჯი მიწას ყურადღებას, დაგვეცლება საქართველო. ამიტომ მე დავბრუნდი და აქედან ფეხს აღარ მოვწვი ჩემი სოფლიდან და მე თქვენ რამოდენიმე წელიწადში გაჩვენეთ იმის ანალოგს, როგორი უნდა იყოს ქართული სოფელი. ამას გვერდებით, ანუ დავბრუნდი, დავიწყეთ საქმიანობა და წელიწად ნახევარში ჩვენ მივახციეთ პიკს. ანუ ჩვენთან მოდიან როგორც საქართველოს ფერმერები, ასე უკვე ჩამოდიან აზერბაიჯანიდან, სასომხეთიდან, თურქეთიდან. ის ცოდნა რაც მივიღეთ ხაზგასმით, ისე მეორდები ამერიკაში, ეს ესაჭიროება როგორც საქართველოს, ასე ამიერკავკასიის ბევრ ქვეყნებს. დაგვირეკეს სტავროპოლიდან რუსეთიდანაც კი გერეკავენ ქართველი თანამამულები, რომლებიც ეწევიან ფერმერულ მეურნეობას რუსეთში. გთხოვეს ჩვენი ჩვენს მიერ გამოყვანილი ამერიკული ჯიშის, ჯუგლას რეგია ჩანდლერის და ასევე ნუშის სახეობები მივაწოდოთ მათაც. მაგრამ პირველ ეტაპზე ალბათ ეს მხოლოდ საქართველოში გაიყიდება ჩვენი ენერგი. გვაქვს ძალიან ბევრი შეკვეთა, ვაფართოვებ ბიზნესს, ყავს დასაქმებული ამჟამად 20-მდე ადამიანი. ფიქრობთ, რომ 2016 წლისთვის გავზდით, გავაორმაგებთ დასაქმებულებს, ეს არის ადგილობრივი მოსახლეობა, ახალგაზრდობა, ქალბატონები. ვასწავლით შრომის კულტურას და ვასწავლით ახალ ტექნოლოგიებს. და როგორ არის საქმე ახალგაზრდობის ჩართულობის მხრივ? სოფელი საერთოდ იცლება ახალგაზრდების? ალბათ ამისათვის საჭიროა გვესტუმროთ და რაც მე ადამიანს ჩამოვიყოთ, ნახოთ ჩვენი ახალგაზრდები რა ფორმაში არიან, როგორ შრომობენ. ჩვენი სამუშაო დღე იწყება დილის 4 საათზე. იმიტომ რომ ჩვენ თითოეულ ჩითილს, ანუ საძირეს სტრატიფიცირებით გამოყვავს. ანუ ჩვენი სამუშაო დღე იწყება მაცივრებიდან, სადაც ჩვენ ვამოწმებთ ჩვენს მიერ წარმოებულ სათესლე მასალას. შემდეგ მიახლოებით 7 საათს გვაქვს თათბირი, გეგმავთ დღეს
და თითოეული ადამიანი თქვენ შეგძლოთ შორიდან დააკვირდეთ ახალგაზრდა 19-20 წლის ახალგაზრდები რა გულდასმით, რა გულიანაჩრომობენ, ეს აუცილებლად უნდა შეამოწმოთ. ისეთ ადრე თუ იყო ის რომ უნდა ყოფილიყვნენ სოფლის ცენტრში ჩამოჯდრები, ხლა პირიქით, თითოეული ახალგაზრდა მოდის და მეკითხება, გამოჩნდება თუ არა ვაკანსია რომ იმუშაოს ჩვენთან, ჩვენს კომპანიაში. ისეთ ჩვენი კოოპერატივი უფრო მეგობრულია და მეგობრულ ფუნდამენტზეა. ჩვენ უკვე ერთნი ვარ და შემოთ ერთნაირად ჩვენ არ ვასწრით ერთმანეთს. ჩვენთან ყველაზე მნიშვნელოვანი თავდაბლობა ერთმანეთის პატივისცემა და სიყვარული ქვეყნის და ერთმანეთის. და როგორ ხვდებიან ყველაფერ ამას სოფელში თქვენი თანასოფლელები? რა სტიმულია ეს ბატონო გიორგი? ეს ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ სოფელიდან აღარავინ არ წავა. და ვცდილობთ ჩვენი სოფელი სასაზღვრო საოკუპაციო ხაზის გვერდზე სოფელი ვაქციოთ ედემის ბაღად დიდ სანერგე მეურნეობა და უნიკალურ ბაღებად და ეს მალე იქნება. ანუ რამოდენიმე ჩვენს მეზობელს მეგობარს ვასწავლით რამთუ დამოუკიდებლად შექმნა და ჩამოვაყალიბო ნიგვი ბიზნესი, რასაც ჩვენ ვეწევით. გამომდინარე იქიდან რომ ჩვენს წარმოებულ პროდუქციას ძალიან დიდი მოთხოვნაა. ჩვენ მიახლოებით 2 წლის შეკვეთები გვაქვს მიღებული იმდენად ხარესხიან და სწორ პროდუქციას ვაწარმოებთ. ამიტომ ვაძლევთ მაგალითს, ვასწავლით და იმედია მომავალი წლიდან რამოდენიმე ანალოგიური კომპანია გაიხსნება ჩვენივე სოფელში. აი თქვენ თქვით ახლა რომ ვასწავლითო, თქვენ გაქვთ თუ არა კავშირი ისევ იმ სპეციალისტებთან, რომელთაც თქვენ ცოდნა მოგცეთ ამერიკაში და კონსულტაციებს დიახიღებთ თუ არა? რა თქმა უნდა, მე გახლავართ ამერიკის კალიფორნიის და კალიფორნიის ნუშსა და კაკლის საბჭოს წევრი ჩამოძურფასებო. ივნის 20-საც მეყოლება კალიფორნიის ერთ-ერთი წამყვანი მეგაკლე ბატონი რობლესი. ასევე ყავდა თურქეთიდან მეგობრები, რომლებიც გავიცანით ამერიკაში. რამოდენიმე დღისინად გახლდით თურქეთში ჩემ მეგობრებთან მიწვევით კაკლის ენერგი მეურნეობაში. მეხუცები რომ წავიდე თურქეთში სამუშაოდ, მაგრამ არანაირად მე ჩემს სოფელს აღარ მოცილებ, მე ის კი არა კახეში წარწავო სამუშაოდ. ვიქნები მხოლოდ ჩემს სოფელში. და გვეყოლება ძალიან ბევრი სტუმარი ისრაელიდანაც, ადამიანები, ვინც უშუალოდ აწარმოებენ კაკლისთან მუშის ნერგს. და გამოცდილების გაზიარება, მე ვიცი რომ რაჭა არის მდიდარი კაკლით, საერთოდ კაკალი ბევრია და ხარისხიანი რაჭაში. აი გამოცდილების გაზიარება, ვთქვათ, ქონია თუ არა თქვენ სამთავრობო უწყებებთან ურთიერთობა, ან ვთქვათ, აი პროექტი შეკითავებიათ თუ არა ამ მიმართულებით, რომ გამოცდილება გადასცეთ? ეცით, მე და ბატონ გიგლას ქონდა აგულაშო საუბარი ამაზე, რომ მოვიდნენ ჩემთან სტუდენტები. მე არ მახსოვს უბრალოდ, მე მგონი გიორგი დვალიშვილი, რომელიღაცა უნივერსიტეტიდან ყავდა სტუდენტები მოყვანილი და მათ გამოთქვეს სურვილი მოვიდნენ ჩვენთან, დიდი სიამოვნებით, მე ჩვენ ყველას ვეპატეჟებით, შეუძლეთ მოვიდნენ, ვასწავლოთ ის ნამყნობა კაკლის, რაც არიციან საქართველოში. და აუცილებლად, ნუ თავრობა მე ასე მგონია, სოფლის მეურნეობის სამინისტროში საქმის კურსში არიან და იმედია, რომ გამოგგზავნიან სტუდენტებსაც, გლეხებსაც და ჩვენ რაც შეგვიძლია მაქსიმალურად ვასწავლეთ, ანუ კაკალს საქართველოს ღია გრუნტზე ვნამყნით მხოლოდ ჩვენ. ხოლო რაც შეეხება ჯუკლას რეგიას, ანუ კაკალს, ამ კულტურას მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს დიდი რაოდენობით კაკლის ხეები გვაქვს და მოსავალს ვერ ვიღებთ, არ ვიცნობთ. ჩემი თხოვნა იქნება სოფლის მეურნეობის სამინისტროსადმი, რომ დავიწყოთ ამ კულტურის შესწავლა მეცნიერულად. ანუ რატოა რომ ჯუკლას რეგია შავი ან ინგლისური თუნდაც რაჭაში ადაპტირების შემდეგ გვაძლევს სხვა მოსავალს, გორში სხვა მოსავალს დაუშვათ და დასავლეთ იმერეთში სხვა მოსავალს. ანუ ამას უნდა კვლევა, ეს საჭიროება კვლევა. თუ კი ჩვენ ამაზე მეცნიერულ კვლევებს ჩავატარებთ, იმედია ის ხეების რაოდენობა, რაც დღეს საქართველოში გაგვაჩნია, ჩავანაცვლებთ ჩვენს მიერვე წარმოებული და გამოყვანილი ახალი ჯიშებით. და გვექნება საუკეთესო შედეგი, ანუ მოსავლიანობას კაკალში ჩვენ გავზდით. სხვა რომ არაფერი რომ არ ვისაუბროთ კატანაზე, შიდა ბაზარს დავაკმაყოფილებთ. დღესდღეობით მე როგორც ვიცი, არ ვიცი ზუსტი რაოდენობა რა მოცულობის შემოგვაქვს საქართველოში, მაგრამ ფაქტია, ჩვენ შემოგვაქვს ნეგოზი მოლდავეთიდან, უკრაინიდან და ირანიდან. და ის, რასაც თქვენ მომავალში აწარმოებთ, შეავსებს ეყოფა საქართველოს ბაზარს? იცით, საქართველოს ეს საინტერესოა, რამდენად შეგვიძლია ამის გატანა. რამოდენიმე წელიწადში ჩვენის გათვლებით ჩვენ დავფარავთ ჩვენს მიერ წარმოებული ენერგიიდან მიღებული მოსავალი დაფაროს შიდა ბაზარს. ანუ გვექნება ის პროდუქცია, რომ არ შემოვიტანოთ. აუცილებელია. მე ასევე უპირატესობას ვანიჭებ გაშენდეს საქართველოში ნუშის ბაღები, თუნდაც მყავს ადამიანები, ანუ ოპონენტები, რომლებიც მიткиცებენ, რომ თურმე ნაგვიანები ყინვები აფუჭებენ
ნუშის ბაღს, მაგრამ მე მათო ურჩი და უთხარი, გადაამოწმონ კარგად. მესმის დაგვიანები ყინვები აფუჭებს რაღაცას, ყველაფერი შეიძლება გააფუჭოს, მაგრამ არის პრევენციები, ანუ როგორ გადავარჩინოთ ყვავილობისას მოყვავილე ნუში, თუნდაც სატანი. ეს ძალიან მარტივია, პრიმიტიულია და ადვილად კეთდება. თავარი ამონდომები, ყველაფერი შესაძლებელია, როგორც ულამაზესი ქვეყანა უნდა სწორი მიდგომა სოფლის მეურნეობას, ფუნდამენტალურად უნდა შევცვალოთ. ისე რომ თავარი არ არის ფული ვაბანდოთ რაღაცაში, რაც კარგად არ ვიცით. თავარი ჯერ ყავდეს კარგი კადრი, შემდეგ დავაბანდოთ. აი ახლა თქვენ რო გისმენთ, ალბათ ჩვენი რადიო მსმენელი რაღაც იმედიც ეძლევა, მაინც გაზაფხულია, გაზაფხული ხო იცით, რაღაც იმედებიც არის და მე მგონი ყველას მოუნდება თავის სოფელსკენ მიიხედოს და რაღაცა სასიკეთო გააკეთოს. ახლა მითხარით ბატონო გიორგი, აი თქვათ ის სპეციალობები, რაც იყო ადრე სოფელში, დაგხვდათ თუ ეს აღარაფერი აღარ არის და სოფელს კვლავ სჭირდება სპეციალისტები. აი თქვათ პროფილის მიხედვით, ზოგი აი მიმართულების მიხედვით, თქვათ ბაღჩა, ბაღი, ბოსტანი, თქვენ მენეჯმენტით იცით და არაჩვეულებრივი მენეჯერი იქნებით მთელი სოფლისთვის. აი რა აკლია დღეს სოფელ ნიქოს გარდა თქვა თქვენი ბიზნესისა, აი სხვა მხრივ. იცით რა არის, დავიწყოთ იქიდან, რა თქმა უნდა, ერთი აგრონომი ერთ სოფელს არანაირად არ ეყოფა და მე იყო მენერგე, იყო აგრონომი და სასუქების შემჩევი, ეს არ არსებობს. ანუ ქვესაჭიროება თითოეულ სოფელში, არა მარტო ჩემ სოფელს, რა თქმა უნდა, ესაჭიროება სოფლის მეურნეობის ყველა დარგის მცოდნე. ანუ შეურჩიეთ როგორც ერთწლოვანი კულტურიდან და ბაღჩა ბოსტნეულიდან, ასევე მრავალწლოვან კულტურაში ყველაზე მნიშვნელოვანი რას ესაჭიროება სწორი შხამქიმიკატები და სასუქები. ჩვენ და სამწუხაროდ არ ვიცი თქვენ ხართ თუ არა საქმის კურსში გორის რაიონში, იმისათვის რომ მივიღოთ ხარისხიანი ვაშლი, ცოტა გადაუხვიმე თემას. ვაშლის ბაღი იწამლება მიახლოებით 16-18 ჯერ. ეს თუ კი ავიღებთ სტატისტიკას 6-7 წლის წინათ იწამლებოდა 12 ჯერ. ანუ ყოველწლიურად შხამქიმიკატის შესმნა ვაშლის ხეზე იზრდება, რატო? უხარისხობის გამო. ანუ ის შემოტანილი შხამქიმიკატები უხარისხოა. დაუშვათ ავიღოთ იგი ამერიკა, ოჰაიო შტატი, სადაც აწარმოებენ ვაშლს. იქ იწამლება 6 ჯერ. ძვირია და იწამება 6 ჯერ, მაგრამ ჰექტრული მოსავლიანობა ინტენსიურ ბაღში აქვს 120 ტონა. ჩვენთან ინტენსიურ ბაღში აქვს მოსავლიანობა არასტანდარტული ვაშლის 30-40 ტონა. ნახეთ, ყველაფერი, ესე იგი ჩვენ სოფელში გასაჭიროება პირველ რიგში რაც უნდა იყოს დაცული თითოეულ სოფელში, ეს არის აგროვადები. მე როგორც მენერგე ვამტკიცებ, რომ საქართველოში აგროვადები ხის გადარგვის დამთავრებული, ანუ ბაღის გაშენების ვადები დამთავრებულია, უნდა დავალოდოთ ნოემბერს, ანუ როცა ხე გახდება მძინარე. ყველაზე საუკეთესო ხის გადატანა და გაშენება ბაღების რა კულტურაც არ უნდა იყოს ნოემბრის შუა რიცხვიდან ბოლოდან, როცა ხეს ფოთოლი გასუვდება, ხე დაიძინებს. საუკეთესოა დეკემბერი. გამომდინარე იქიდან, რომ საქართველოში თებერვალში კი არამდგრადი ტემპერატურა, ანუ ხეში იწყება წყლის მიმოქცევა. ამ შემთხვევაში როცა ხე გაღვიძებულია, წვეს ადვილად ვერ გადაიდანს. საუკეთესოა მძინარე ხის გადატანა. ანუ გასაჭიროება ტექნიკა. იმიტომ რომ თუნდაც ჩემ სოფელში, როცა ჩვენ გვაწვდიან ტექნიკას, ამ პერიოდში აგროვადები ისევ დარღვეულია. ანუ ჩვენ ვხნავთ მიწას. ჯერ საუკითხოს, რატო ვხნავთ? ანუ რას ვაკეთებთ ამით? თუ უბრალოდ მიწას ფერს უცვლით და გულს ვიხარებთ, იმიტომ რომ მიწა მოხარით, თურმე ჩვენი საქმე კარგად მინდა. არა ჩამოძირფასებული. შეიძლება სულაც არ მოხნათ მიწა და ორმაგი მოსავალი მივიღოთ. ხო შეიძლება თუ კი უნდა დავიმტკიცებ, რომ მოხნულ მიწაში უფრო მეტი მოდის, თქვა ბოლოკის მოსავლიანობა, ვიდრე ბაზოკვალზე შექმნილი მიწაზე, მე შევედავები და დავიმტკიცებ, რომ ანუ ხელოვნურად შექმნილ ბაზოკვალზე შეიძლება მეტი მივიღოთ ბოლოკის მოსავლიანობა, ვიდრე მოხნულ დადისკულ და დათესილ ბოლოკში. ამისათვის ტექნიკა, ანუ ცოდნეები, აგრონომები ყველა სფეროში, სწორი შხამქიმიკატები და სასუქები, სწორი რჩევები და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, გათვლები, რაც ეს უნდა გააკეთოს სოფლის მეურნეობის სამინისტრომ, მთავრობამ, ვიღაცამ უნდა გავაკეთოს საქართველოში ეს გათვლები. ანუ რას არ უნდა აღემატებოდეს, დაუშვათ პომიდორის თვითღირებულება, რომ მე ვაწარმოო პომიდორი. ჩვენ ხო არ ვიცით. არც ერთმა გლეხმა ან ფერმერმა არ იცის, რას არ უნდა აღემატებოდეს პროდუქტ წარმოებული პროდუქციის თვითღირებულება. არ აქვს იმის გარანტია, მიღებულ პროდუქციას მარტივად გაყიდის თუ არა მარკეტზე. უნდა იყოს რაღაცა ზღვარი, ანუ რა რაოდენობის მოსავალი უნდა მიიღოთ დაუშვათ გორის რაიონში. უნდა შეირჩეს რეგიონები და რეგიონებს უნდა იყოს ცხელი ხაზი დაუშვათ გორის რაიონში. უნდა ვიცოდეთ, გვაქვს 1 ჰექტარი მიწა. რა მოცულობაზე უნდა დაეთესოს მეორიან ხახვი. უნდა რეკავდეს თითოეული ფერმერი და
კეთებოდეს აგრეთვე. როცა შეივსება რაღაცა პროდუქცია, ანუ უნდა შეეძლოს სოფლის მეურნეობის სამინისტროს მის ეს რჩევა, ალტერნატივა, რომ გლეხებს არ ქონდეს რაღაცა სახეობის მოჭარბებული პროდუქცია, ანუ რომ დავასტაბილუროთ ფასებიც და ადამიანებშიც მეტი სტიმული, ადამიანებსაც მეტი სტიმული მიუცეთ, რათა აწარმოონ პროდუქცია. და დამეჯერეთ, თუ კი გლეხებს, ანუ ფერმერებს ექნებათ სწორი გათვლები და ეცოდინებათ რა უნდა მოიყვანონ, ის რასაც თითოეული ჩვენთაგანი ვამტკიცებთ, რომ გლეხი გაზარმაც და ბირჟაზიან და არაფერს არ აკეთებენ, იცით რა შემოძვირფასებო ჩვენ გავაზარმაცეთ ძალით. ჩვენ თუ მათ მივიცემთ გათვლებს, ანუ თქვენ გიორგი მომიყვანეთ აქტონა ამ ხარისხის კომბოსტო, მეკპირდებით, ორჯერ იმდეს მოვიყვანთ. იმ დანახარჯებით, რასაც თქვენ გაგვითვლით. საჩირო გათვლით. ბატონო გიორგი, მე ვიცი შემთხვევა კახეთში შარშან მაგალითად უამრავი მოსავალი მიიღეს მართლად ამაზე, რომელიც ადგილზე მყებოდა. ანუ თქვათ ის თქვათ ინფრასტრუქტურა, რომ მიიღება ჩაბარების ცენტრი იყოს თქვათ ამ მოსავლის. აი თქვენ გიფიქრიათ, რომ ნიქოს სჭირდება თქვათ თქვენ სოფელს? მე თქვენი სოფლის მაგალითზე ვამბობ ხოდე. ისეთ რა არის პირველი პრობლემა, არის იქ ჩემუზურფასები, რომ ის რასაც ჩვენ ხედავთ სუპერმარკეტში, დაუშვეთ ევროპულს თუნდა ამერიკულს, რაღაცას აქვს მაღალი ფასი, ჩვენ გვაქვს ასეთი ხასიათი ქართველებს. ანუ დავინახეთ, დევს ვაშლი და ვაშლატანო და დევს იქვე დაუშვეთ ქლიავს, ხო? შევხედეთ ყველაზე ძვირფასი რასაც ადევს მაინცდამაინც ის გვინდა, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა ბევრი და უცბად. ასე რა ხდება, ანუ თავარი რას რა ღირებულება აქვს, ეს არ არის რამდენად მოთხოვნადი პროდუქტია. არ ვიცი ციან თუ არა, რომ დაუშვეთ საბერძნეთი პორტოხალის მოსავლის 20% მიწა შეასაბლავებს, ხო? პოლონეთი ბლის და ვაშლის მოსავალს რაღაც გარკვეულ პროცენტს ყრის. ანუ ის არ არის რა ღირს პროდუქცია, რამდენად მოთხოვნადია ეს პროდუქცია. ანუ ის გაიყიდება თუ არ გაიყიდება. აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ანუ ვაშლატამა აქ ჩვენ სხვა შეცდომა გაგვიპარა. ის რა, ჩვენს მიერ წარმოებულ ვაშლატამას ჩვენ თუ ვაპირებთ გავიტანოთ ევროპაში, უნდა გქონდეს რაიმე სტანდარტი. ანუ უნდა ვიცოდეთ რა სასუქებით უნდა მოვიყვანოთ, რა შხამ ქიმიკატად შევწამოთ, რომ ის ეკომდებარებოდეს დაკმაყოფილებდეს იმ მოთხოვნებს, რასაც ისინი ითხოვენ. ხო არ შეიძლება ვერცულ მოსახლეზე მოგვიდიოდეს დღეში 10 კილო ვაშლატამა მივიღეთ, მე რა თქმა უნდა ვერა, ანუ გაგვიფუშტება, კიდევაც გქონდეს სამაცივრე მეურნეობა, სადაც ჩვენ ამას შევინახავთ. ერთი რამე ხაზგასმით საქართველოს, ჩვენ სხვა მენტალიტეტის ხალხი ვართ. თითოეულ ადამიანს გააჩნია ნათესავი სოფლად, ანუ საფხულის განმავლობაში თითოეული ჩვენთაგანი ქალაქელი იმდენი რაოდენობის ხილს მიირთმევს, სამთავში მაცივიდან გამოტანილ ხილს დამიჯერეთ აღარ მიირთმევს. იმ რაოდენობით აღარ გაიყიდება, ანუ სამაცივრე მეურნეობა მე თუ მკითხავთ, იმ შემთხვევაში ჩვენ თუ შევძლებთ მის გატანას საზღვრებს გარეთ, რა თქმა უნდა კარგია. თუ არა შიდა ბაზრისთვის მოჭარბებული პროდუქცია, რა გვინდა? ხომ არ ჯობია შეურჩიოთ ის და იმ პროდუქციის წარმოება, რასაც მარტივად, ანუ გავიტანთ ნაკლები დანახარჯებით, მეტ მოგებას მოუტანთ. მე ვამბობ აი ხილის მიიღება და გადამუშავებაზე და შემდეგ წარმოებაზე, თქვა იგივე ჯემი, მურაბა, რა ვიცი, სხვადასხვა პროდუქტებში მისი გამოყენება, აი ამას გულის. არის ამის მარკეტი? ანუ გადავამუშავეთ და ვაწარმოებთ ჯემი და მურაბა. ანუ სად შეიძლება ეს გავიტანოთ? აი მაგალითად ვამბობ ნუშის პროდუქტი, ნუშზე მოთხოვნა დიდი, ანუ სოფლიო მარკეზე ნუშზე 12% დეფიციტია. აი მურაბაზე, რომელიმე მურაბას თუ კი ითხოვს ვინმე და თუ კი ამის მარტივად გაყიდვა შეიძლება, რა თქმა უნდა, უნდა ვაწარმოოთ და ვასწროთ. მე მაგალითად თანამემამულეებს უნდა გითხრათ, ლეღვის მურაბას უგზავნიდი პარიზში. ეს იყო, ნუ არ ვიცი, ხო ვამხელ ყველაფერს. აი ლეღვის მურაბა უნდათ ქართველებს პარიზში და აწარმოეთ და გააგზავნეთ. მართლა ძალიან დიდი წარმატება ექნება. ნუ ესე გადახვევის თვალსაზრისით, ახლა მაინტერესებს ბატონო გიორგი, თქვენ ემიგრაციაში რომ გზანდებოდით, მარტო თქვენ გადაწყვეტეთ საქართველოში ინვესტიციის წამოღება და დაბანდება, თუ იყვნენ ჩვენი თანამემამულეები, რომელთაც სურვილი ქონდათ, მაგრამ ჯერჯერობით თქვათ ვერ ახერხებენ ამას? არიან ესეთი ემიგრაციაში? რა თქმა უნდა, მე მყავს რამოდენიმე ძალიან საყვარელი მეგობარი. ერთი ცხოვრობს ნიუ-ჯერსიში, მეორე ცხოვრობს ვაშინგტონში, მესამე სიეტლში, ჯემი კობა, გიორგი. ნუ ვიცით რა არის, მიყურებენ და მაკვირდებიან. თუ ყველაფერი კარგად იქნება, აუცილებლად ჩამოვლენ. მე მათ ვეუბნები, ყველაფერი კარგად იქნება და ისინი აუცილებლად ჩამოვლენ. თითოეული ქართველი, რომელიც ასულია უცხოეთში, ეს ჩვენი ვალდებულება, იცით რომ სულ რაღაცის ლოდინში ველოდოთ, რომ ვიღაცა გაკარა ჩემო ძვირფასებო. ყველაზე ძვირფასი რაც ჩვენ უცხოეთში შევიძინეთ, ეს არის შრომის კულტურა. ეს ესაჭიროება საქართველოს. ამიტომ მე მოუწონ ყველაფერი ჩვენი ხელებით უნდა დავაშენოთ, აუცილებლად უნდა დაბრუნდნენ, აუცილებლად დაბრუნდებიან. მე მათ მოვთხოვ,
ვისაც უცნობ რომ აუცილებლად უნდა დაბრუნდნენ. Ну რა ვიცი იმეზე მოვიქნებით. ჩვენი ქვეყანა ჩვენი თუ ნავაში. არაჩვეულებრივი განწყობილებაა და ჩვენი რადიო მსმენელებიც იმედია შემოგვეხმიანებიან და მხარს დაგვიჭერენ იმაში რომ ქართველები რომლეთაც მიიღეს სპეციალობა თავინდი გამოცდილება ჩამოვიდნენ გაუზიარონ თავის თანამემამულეებს დარჩნენ აქ აწყონ ბიზნესი და რამ შეიძლება ხელი შეგიშალოთ თქვათ ახლა რა გიშლით ხელს ისეთ რა არის არასოდეს პრობლემები არის და იქნება ყოველთვის იქნება მაგრამ ეს არავაშოს ყველაფერს უნდა გავაძლოთ ეს ხო ჩვენ ქვეყნის მომავალზეა საუბარი არაფერი არ არსებობს ჩვენ გავაჩნია ყველაფერი მე რა თუ კი ვინმე რამეს არ გუჯერებს დაგუჯერებენ ჩვენ დაუმკისრო ჩვენ მართლები ვიყავ თითოეული ჩვენთაგანი ყველა დაგუჯერებს ბატონო გიორგი აი ახლა ჩვენ შესაძლებლობა გვაქვს Skype-ით გვიკავშირდება ბულგარეთში ქალაქ პლოვდივში მცხოვრები ჩვენი თანამემამულე ბატონი გიორგი აბულაძე იგი გახლავთ ამჟამად ქართული დიასპორის აღმასრულებელი დირექტორი მოგესალმებით ბატონო გიორგი გიყურებთ გამარჯობა ბატონო გიორგი აი ჩვენთან სტუმრად არის ბატონი გიორგი მჭედლიძე რომელმაც ფერმერობა დაიწყო ასე ვთქვათ ასე რა თავის მშობლიურ სოფელ ნიქოსში სოფლის მეურნეობაში დააბანდა თავისი ინვესტიცია და ამბობს რომ აქედან თავისი სოფლიდან და საქართველოდან აწი არასოდეს აღარსად არ წავა თქვენ როგორ ფიქრობთ აი როგორი განწყობაა ბულგარეთში მცხოვრებ ქართველებს შორის აქვთ მაგთ ინვესტიციები საქართველოში ან სურთ რომ მომავალში ეს ინვესტიციები ვთქვათ განხორციელდეს და გზამიეცეს თავის სამშობლოში ინტერში უმეტესობას ვისაც ვიქნებ მოგესალმებით ყველრიში კიდევ ერთხელ ვისაც უმეტესობას ვიქნებ რა თქმა უნდა საქართველოში და ბულგარეთში ცხოვრობ საქართველოში და ბატონ გიორგი ცოტა ახლოს რომ მიხვიდეთ მიკროფონთან დიახ უფრო მკაფიოდ გაისმის დიახ დიახ კი და სპატაშორის ბევრს აქვს ბიზნესი საქართველოში და ამითარებენ პროექტებს და მუშაობენ საქართველოსთან ბევრი მიმართულებით, როგორც ინვესტიციები ქართულ ეკონომიკაში, აგრეთვე იმპორტ-ექსპორტის სფეროში. ასე რომ არ კარგად გავშიროთ რაღაც. დიახ, და თქვენ ბატონო გიორგი, აი თქვენ რას ფიქრობთ, თქვათ პირადად შეგიძლიათ თქვათ განაგრძოთ მუშაობან დაიწყოთ საქართველოში რაიმე თვალსაზრისით? პრინციპში უმეტესობას ეგ აზრი გვაქვს, ვისაც ჯერჯერობით არ დაგვიწყია საქართველოში მოქმედება, ვიკურებით მანდ რომ სიტუაციასაც ვაკვირდებით, რა გარკვეული თვითონ სიტუაციაც უნდა დავარდეს ისე რომ რაღაც ინტერესი გამოჩნდეს უფრო გარკვეულ სფეროში. ახლა ბატონმა გიორგიმ სოფლის მრეწველობა რო დაეწყო, ბავშვებს ძალიან კარგი ნიშა არის ეს პრინციპში. იმიტომ რომ საქართველოში ესე იგი ეს მიწა და თვითონ ეკოლოგიური სიტუაცია ისეთი არის, რომ ნებისმიერი ნაწარმი ძალიან ხარისხიანი გამოდის. იქნება სოფლის მეურნეობა, იქნება როგორც სოფლის მეურნეობის, აგრეთვე მინერალური წყლები და ასე შემდეგ. გასაგებია, ბატონო გიორგი, თუ შეიძლება რომ გითხრათ, აი ბულგარეთში როგორ არის საქმე? ბიზნესი თავისუფალია თუ არა და რა უშლის ხელს და რა არის დადებითი? რაც შეიძლება გინდოდეთ რომ საქართველოშიც ესე იყოს ბიზნესთან ურთიერთობაში? სწორა ბიზნესთან ურთიერთობაში ერთადერთი რამ რაც პრინციპში და ყველგან ერთიდეგვე და როგორც ჩვენ ერთიდეგვე სისტემა არის ყველგან ბიზნესის და სახელმწიფო ურთიერთობაში გააჩნია ვინ როგორ ახერხებს ყველას და უფრო სწრაფად ვინ უფრო ნელა და გადასახადების თვალსაზრისით ახლა ბულგარეთი პრინციპში ბულგარეთს ყველაზე დაბალი განაკვეთია გადასახადების ევროპაში. მათ ორგანიზაცია. და მიზანი აქვს ბატონო გიორგი. ინვესტიციების მოძიება და ინვესტიციების მოზიდვა და სხვათაშორისე გამოვიდათ კიდევაც, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ფირმები გაიხსნა. წარმოებები გამოიტანეს ბულგარეთში, ნაკლებ გადასახადს იხდიან, ნაკლები მუშახელი, ნაკლები კვალიფიცირებული მუშახელი. თუ ასე ცოტა ზე საბერძნეთში და ესპანეთში
და ეხლა ამჟამად ჩვენი ქვეყნის სახელმწიფო სტრატეგიის მნიშვნელოვანი ნაწილი არის ის, რომ დიასპორა იყოს ჩართული ქვეყნის განვითარების პროცესებში. აი, ყველა გზახსნელია და აი თქვენ რა პერსპექტივას ხედავთ პირადად? რა პერსპექტივა, რა სფეროში? დიახ, თქვენთვის, როგორც ბიზნესმენისთვის. თქვენ რომელი სოფლიდან გზანდებით, რომელი სოფელი გაინტერესებს? და ახლო მდებარე სოფლები არის, რომელიც შუას თხოვს? დიახ, ფერმერობა. საერთოდ სოფლის მრეწველობა, იმიტომ რომ თვითონ პროდუქცია, რომელიც საქართველოს შეიძლება იყოს საქართველოში, რომელიც შეიძლება იყოს წარმოებული, საკმაოდ ხარისხიანი შეიძლება გამოდი, მით უმეტეს თუ გარკვეულ სტანდარტებს. და თუ არის ბულგარეთში ქართული პროდუქცია ბაზარზე, თუ შეხვედრი ხართ და რა შეხვედრი ხართ? ვინო არის, ბორჯომი არის, წარმადგენლობა არის, ან ბორჯომის ოფიციალურად შემოდის და საქს. როგორი განწყობაა? ბულგარელები ჩვენ მეგობრები არიან, ძალიან გვიყვარს ბულგარები. ტრადიციულად, საუკუნეების განმავლობაში ტრადიციულად მეგობარი არიან. და გეუარ კიდევაც როგორც მენტალიტეტით. თქვენ ოჯახი ბულგარეთში ყავთ? მეუღლე შვილები? მეუღლე შვილები. ძალიან დიდი მადლობა, ბატონო გიორგი, გესურებ წარმატებებს. დიდი ბოდიში, ცოტა ხარვეზებით მესმოდა და მაგიტომ. ძალიან დიდი მადლობა ჩართვისათვის, მოკითხვა გადაეცით ქართველებს და ჩვენ კიდევ არაერთხელ იმედია ყველაფერი კარგად იქნება ჩვენთვის სამშობლოში. ძალიან დიდი მადლობა, მადლობთ. რადიო მსმენელებს შევახსენებ, რომ ჩვენ Skype-ით გვერთვებოდა და გადაცემაში მონაწილეობდა ბულგარეთში მცხოვრები ჩვენი თანამემამულე ბატონი გიორგი აბულაძე. სტუდიაში კი ჩვენთან სტუმრად არის ბატონი გიორგი მჭედლიძე, რომელიც რამდენიმე წელია, 2-3 წელია დაბრუნდა ამერიკის შეერთებულ შტატებიდან. ბატონი გიორგი 12 წელი ცხოვრობდა, მიიღო გამოცდილება, ჩამოვიდა სოფელ ნიქოლში. ჩვენ გადაცემის დასაწყისიდან პირველ ნაწილში ვისაუბრეთ ამ შესახებ და ეხლა ბატონო გიორგი, აი სხვა სოფლებს რა პერსპექტივები აქვთ? თქვათ კახეთში, გუშინ წინანდელ გადაცემაში ჩვენთან იყო, გურჯაანში ჩავიდა ამერიკიდან სხვათაშორის ბატონი გოჩა პაპუნაშვილი და ის იყო სტუმრად მან ვაზი და ღვინის მეურნეობაში დაიწყო ბიზნეს საქმიანობა და საკმაოდ დიდ წარმატებებსაც მიაღწია. აი რა ხდება ამერიკაში, ასეთი რა გამოცდილებაა, რომ წარმატებულები ხართ? იცით რა არის, ალბათ ყველაზე გულში რაც ხდება, რომ უყურებ ამ ყველაფერს, ანუ ერთ გოჯი მიწაზე, იმ მიწაზე რომელიც მათ გააჩნიათ, ანუ იქ განსაკუთრებით კალიფორნიაში, რომელიც ფაქტობრივად მიწაც არ არის და უფრო ქვიშაა, და ხედავ რამ ხელა მოსავალს იღებენ, სურვილი გიჩნდება ამ შენს ლამაზ და გემრიელ მიწაზე ორი მდენი მიიღო და ერთი სული და გამოიქცე და ეს ყველაფერი გააკეთო. ახალი ტექნოლოგიები, რა თქმა უნდა, თანამედროვე ტექნოლოგიები ამ ყველაფრით იღებენ და ძალიან მარტივია საქართველოში ამ ყველაფრის დანერგვა. დამიჯერე ძალიან მარტივია. კახეთისთვის, რა თქმა უნდა, ნუში, კაკალი, შინდი, ტყემალი, ყველაფერი საუკეთესო იქნება კახეთისთვის, მარტივად უზაყვანი. ანუ იმ შემთხვევაშიც კი, თუ იქ არის და განიცდის მიწა რა იმის ნაკლებობას, ხელმოვარდ იქნება კვების არეალი შეგვიძლია. ეს არის პირველადი სამუშაოები. არ უნდა დავიზაროთ პირველადი სამუშაოები, ყველაფერი უნდა მივიყვანოთ ბოლომდე ხუთიანზე და ჩვენ ყოველთვის გვექნება შედეგი, აუცილებლად გვექნება. ან თითოეულ რეგიონზე მე თუ არ ვწდები, თავრობამ უკვე შეურჩია, მე რამდენად არ ვეთანხმები, მე მგონი რომ არ ვეთანხმები ფაქტურად იმ შერჩევას, ჯიშების და იმ კულტურების, რაც გადანაწილდა, არ ვიცი რატო მოხდა ასე, მაგრამ მე დავამატებდი რამდენიმე კულტურას, რაც მათ შეურჩიეს. ამიტომ ჯობდა
ეცითა სანამ ამ გადაწყვეტილებას მიიღებდნენ და შეურჩევდნენ კულტურებს, გამოგვიკვლია და გამოგვეძია და ასზე პირად და ზე პირს ეთქვით არ გადაგვეწყვიტა. ანუ თუ კი 1960-ში დაუშვათ სამეგრელოში ვერ ვაწარმოებდით კომს, თუნდაც ნუს რის გამო ხო შეიძლება ვაწარმოოთ დღეს დღევანდელი ამ ახალი ტექნოლოგიებით? მე ვამტკიცებ რომ კი. იცით, იქნება და იქითაც ჩაუნაცვლოთ, არსებობს კაკლის საძირე ჰიბრიდული, რომელზეც დანამყული დაუშვათ ის ჯიში, რომელიც ჩვენ გამოყავს ამერიკული ჩანდლერი, მარტივად გადის ადაპტირებას ნესტიანი ადგილებში, იზრდება და იგივე მოსავალს მოგცემს, რაც შიდა ქართლში. ამიტომ ამას ყველაფერს ჩაღრმავება უნდა, კარგად გამოკვლევა უნდა. და იმედია, საქართველოს ყველა რეგიონში ყველაფრის მიღება, მოსავლის მიღება შეიძლება, თუ კი მოვიდოთ. ანუ არაზედაპირულად, არამედ ფუნდამენტალურად. იმ შემთხვევაშიც კი თუ ამ ჟავიანობა მაღალი ან დაბალი გავანეიტრალებთ ხელოვნურად, ამის ყველაფრის გაკეთება შესაძლებელი. აი ეს ყველაფერი ხდება დაუშვათ ამერიკაში, იქ სადაც მე ვიყავი. ანუ ამას ყველაფერს ხელოვნურად ქმნიდნენ ერთხელ და სამუდამოდ რჩებოდა, ანუ ყოველწლიურად ამას აძლიერებდნენ. აკეთებდნენ. ბატონო გიორგი, იცით რა მაინტერესებს? აი ჩვენთან არის ახლა ძალიან პოპულარული ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი. და აგრეთვე ვქოთ უპირისპირდებიან ამერიკაში მცხოვრები ქართველები, იცით რას, რომ აი ჩვენთან უფრო გემრიელია პომიდორი და ამერიკაში პომიდორის გემო ვერ გავიგე. თქვათ, მაგრამ იქ ამერიკიდან ჩამოსული ჩვენ ნათესავის 8 წლის ბავშვი მწვანე ვარსლს ითხოვდა, იქ დაბადებული გაზრდილია, რომ ამ ამერიკული მწვანე ვაშლის გარდა არაფერი არ უნდა და ჩვენ გეგონა რომ ჩვენი ვაშლი უკეთესია და ვაძალებდით ამბობთ და ის მწვანე ვაშლის გინდა თორემ ანუ შეჩეული იყო ბავშვი. აი რა ხდება ამ ეკოლოგიურად სუფთა პროდუქციის თვალსაზრისით? ეცით თუ ამაზე ვისაუბროთ, ეხლა არ ვიცი ამერიკაში ვის არ მოეწონა დაუშვათ ისე პომიდორი. მე თქვენ გეტყვით რომ ამერიკაში უფრო გემრიელი პომიდორი თუ კი ეს ეკოლოგიურად სუფთა და ამ ბიოპროდუქტია საუკეთესოა. უმეტესობა ჩვენი მეგობრების და თანამემამულეების ნოსტალგიის გამო მომიბრო საქართველოს გემრიელი მენდით. იქაც თუ კი სუფთად არის მოყვანილი პროდუქტი, ანუ ზუსტად უგემრიელესი პომიდორია, მაგალითად სამხრეთ დაკოტაში გამისიჯია პომიდორი, რომელმაც გადაფარა ის გემო, რომელიც მე ნიკოში თუნდაც საკუთარ ბაღში ხელებით მომიწევია, ხარისგულა, ანჩო პორტულა, ან ჩეულებრივი ვარდისფერი. არა, ასე არ არის, ეს უბრალოდ ნოსტალგია, მაგრამ ჩვენი მიწები რომ ჯობია, თუნდაც ჩვენი მზის საათი და მზის ხივები და ჰავა, ეს გასაგებია. იცით, ჩვენ გვინდა ბიოპროდუქტი. კი, მაგრამ აქ შედება კითხვა. იცით, რომ ვაწარმოოთ ძვირადღირებული პროდუქტი, ყიდელისნარიანობა არის, ანუ პარალელურ რეჟიმში ჩვენ გავზარდოთ პროდუქციის ღირებულება ჩვენ ხალხს ამის ძალაში, ესეც მესმის ძალიან კარგი ჩვენი შულების განსაკუთრებით, მაგრამ მაშინ უნდა გაიზარდოს პარალელურ რეჟიმში ხელფასებიც, რომ იცით რა, ლარიანი პომიდორი გახდეს ლარნახევარი, ნუ თუ ყველა შეძლებს ამის ყიდვას, ეს ხო რაღაც პროცენტი, ანუ ესეც უნდა ვიცოდეთ რა რაოდენობის ის მაღალხარისხიანი პროდუქცია უნდა ვაწარმოოთ, რომ არ ვყაროთ მე თქვენ. ჩვენ შეიძლება ვაწარმოოთ 100 კილოგრამი, იქიდან მხოლოდ 10 კილოგრამი გავყიდოთ. აქ კიდე ერთი შემთხვევა, როცა ჩვენ სოფლის მეურნეობაზე ვსაუბრობთ, ამერიკაში ჩემო ძვირფასებო 100 კილოდან 100 კილო არ იყიდება, იქიდან შეიძლება 20 კილო ან 30 კილო გადაიყაროს. ეს ხანარი იქ დოტაციაზე, იქ ხანარი ეტყობა სოფლის მეურნეობა. ჩვენ გვინდა რაღაცა უცბად მოწეულ ამ პროდუქციას ჩვენ შევინახავთ იმრავლობაში, ან გავყიდით მარკეტზე ამას ვერა. ესეთ ეკონომიკა რომ მოძლიერდება, რა თქმა უნდა, მანამდე ალბათ კიდე დაიხვეწება სოფლის მეურნეობა და მე შეიძლება უფრო სუფთა პროდუქცია ვაწარმოოთ. ამიტომ ჯერ ხომ არ ჯობია საშუალო დონის პროდუქცია ვაწარმოოთ იმის შესაბამისად, ის მყიდველი უნარიანი საზოგადოებას გაგვაჩნია. როცა ეკონომიკა გაძლიერდება, ხელფასები გაეზრდებათ ქალაქში, ადამიანებს, ვისაც შეიძლება მაღალი ხარისხის პროდუქცია ყოველდღიურად ეკუთვნოდეს, რა თქმა უნდა, არ არის დღესდღეობით პრობლემა. მთელი საქართველო შეიძლება ვაქცეთ ბიოთ. რა პრობლემაა, მაგრამ აგრის საუბარი შემოსავლებს ხალხს აქვს ამის საშუალება? ბატონო გიორგი, აბსოლუტურად გეთანხმებით იმაში, რაც თქვენ ახლა ბრძანეთ. აუცილებელია, რომ ხალხს გონდეს ამის საშუალება, საშუალება იმისი, რომ თავისი ელემენტარული, ვთქვათ, მოთხოვნილება დაიკმაყოფილოს და ძლიერი იყოს ეკონომიკურად ხალხი. ეს არის ალბათ, რა ვიცი, ჩვენი სახელმწიფოს მიზანი. და ერთით მინდა გითხრათ, იცით, გუშინ ბატონმა გოჩა პაპუნაშვილმა თქვა, რომ აი წელს კახელმა გლეხმა მე ვენახე მიიღო ძალიან დიდი მოსავალი და დიდი შემოსავალი. და ის არის ძალიან კმაყოფილი, რომ თქვენსო
აღნიშნა, ბატონ კოჩემ, რომ კომუნისტების დროსაც არ ჰქონდა ამდენი შემოსავალი, აი ყურძნისგან, რაც წელს კახეთში მოხდა. ეს მართლა ძალიან დიდი მოვლენა იყო კახელი გლეხისათვის. Ну, албат ам хрив унда велодот упро да упро мет царматებებს ბადნო ქუჩა და ეხლა კიდე მთავარი. თქვენი ოჯახი არის ამერიკაში დარჩა, ხო? ეხლა ჩვენ გვეშინია, თქვენ ხომარა დაბრუნდებით და განაგრძელებით არა, ხო? არა, მე ფიქრობ, რომ მოვიყვანო. დია, შვილი სწავლობს, ხო, ამერიკაში და შემდეგ დაბრუნდება. და ერთიც კიდე, აი რა მოგწონდათ ამერიკულ სოფლებში, ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით, აი განვითარების თვალსაზრისით, რაც შეიძლება თქვათ ნიქოსში აშენდეს, გააკეთდეს, განვითარდეს. თქვათ იქ კულტურის ცენტრი გააკეთდეს, რომ ახალგაზრდები რაღაცნაირად დაინტერესდნენ და არ მოუნდათ წასვლა სხვაგან. აი რაღაც ესეთი, თქვათ, შეიძლება ესეც ითავოთ, თუ ეს უკვე ბევრია. ალბათ სავარაუდოდ ეცით რა არის ჩვენივე კოოპერატივი, ანუ ჩვენ გვაქვს კოოპერატივი შექმნილი. ჩვენ გეგმავდით დავხმარებოდით სკოლას და ალბათ 2015 წლის შემოდგომისათვის ჩვენ შევიზენთ კომპიუტერებს. ჩვენივე სკოლისათვის რამდენად გამოგვივაწელს ჩვენ ეს არის კულტურის სახლი, მაგრამ მიახლოებით ის რომ შევქმნათ კულტური მინი კულტურის სახლი, ეს აუცილებლად იქნება 2015 წელს ჩვენივე კოოპერატივი. ანუ ის რომ ჩვენივე კოოპერატივი აღადგენს გარკვეულ რაოდენობის ქარსასაზღვრულს ჩვენივე სოფელში, მოულის ჩვენივე სოფელში მდებარე სასაფლაოს, გააუშენა ხეები და გააუშენებს დამატებით ხეებს, ეს ჩვენს თავზე ავიღებ და ამას გავაკეთებ, რომ მეტი ახალგაზრდა დავასაქმოთ მომავალი წლიდან, ესეც აუცილებლად იქნება. ეს ყველაფერი იქნება. ამერიკაში რა მომეწონა და რისგან ერგვა მინდა? დიახ. ალბათ ყველაფერი კარგის პირველ რიგში შრომის კულტურის. მეორე რიგში იმ კათოლების, რაც თითოეულ ფერმერს ამერიკაში გააჩნია, ანუ წინასწარ ის რა პროდუქცია უნდა აწარმოოს. საუკეთესო იქნება თუ თითოეულ სოფელში თითოეულ ფერმერს ეწოდება დაუშვათ მომავალ წელს რა პროდუქცია უნდა მოიყვანოს. აქ სტიმულიც მეტია და ეცეთ შემართებაც და ყველა პრესაკეთებს ადამიანი. ჩვენთან როგორ ვართ, ცით, მოყვავს პროდუქცია და ბოლომდე ნერვიულობთ, არ ვიცით, ანუ სტრესში ვართ, გავყიდით თუ არ გავყიდით. უმეტეს შემთხვევაში ვერ ყიდით. ანუ ჩვენს მიერ წარმოებული პროდუქცია საკუთარი ხელებით ვანადგურებთ. ბატონ გოჩას უბძანიებია, რომ გახელმა გლეხმა წელს დიდი მოგება ნახა. მე მივესალმები, ორივე ხელი ძალიან კარგია. კარგია თუ ასე გაგრძელდება, მაგრამ იმ ჩვენს კახელ გლეხებს 5-6 წელიწადი რომ არაფერი, ამას თუ გადავანაწლებთ 5-6 წელიწადზე გამოვაკი მოგებათ 6 წელიწადი ხომ სუზარალში იყო, ანუ აღებული ჰქონდათ პატარა ბანკების მაღალპროცენტიანი, რა ვიცი, შავთღეში იყვნენ, ძალიან კარგი და იმედია ასე გაგრძელდება. დიახ, და ეს პერსპექტივა მაინტერესებს, ბატონო გოჩა, ჩვენი ქართული სოფლების. თქვენ გეყვართ მოგზაურობა თუ არ ხსენეთ ამისთვის? არა, კი, მიყვარს, ხშირად მიწევს, ანუ მოგზაურობა იმდენად და რამდენადაც სხვადასხვა ქვეყნებში მიწვეული ვარ. დიახ. ჩემს სფეროში ანუ მიწევს. პოლონეთში, თურქეთში, რა ვიცი, ისრაელში მიწევს მოგზაურობა. რათა გავეცნოთ ან გაუზიროთ ჩვენი ცოდნა იმ სფეროში, რასაც ვეცებით, ანუ კაკალში და ნუში. და ეხლა თუ გვისმენენ ჩვენი თანამემამულეები, რომლებიც ცხოვრობენ ისრაელში, ჩვენი ქართველი ებრაელები, საბერძნეთში, თურქეთში, საფრანგეთში, სხვადასხვა ქვეყნებში, ისინი ისმენენ ჩვენს გადაცემას. აი რა გექნებათ მათთვის სათქმელი, ვთქვათ, აი რა შეიძლება მოხდეს, ვთქვათ, პერსპექტივაში, აი ამ ადამიანებს შორის? იცით რა არის? ამ ადამიანებს წარმოვიდნენ როგორ? არა, თითოეული ემიგრანტი მე ალბათ მე მგონი აღვნიშნე და განმეორდები, სულელოდებით რომ იცით რა რომ დაალაგდება მე, არა შემოძვიფასებო. თითოეული ჩვენთან და დავბრუნდა, ჩვენს უყოლ ერთად უნდა დავდგეთ და ერთიანად დავიწყოთ. ეტაპობრივად რაღაც არ გამოდის, რაღაცას მასიური სახე უნდა მივცეთ, ანუ ჩვენი სოფლის განვითარებასაც უნდა მივცეთ მასიური სახე. აუცილებლად უნდა დავბრუნდეთ, ნუ შეგვეშინება ნურაფრის. ანუ ის რაც ყველაზე კარგია, ძნელად მისაღწევია. ამიტომ ვიბრძოლოთ უყოლამ ერთად. გონებრივად, ფიზიკურად, რა ვიცი, რომ ვიშრომოთ, მეორე დაუზოგავთ. ის რა ალბათ იქამდე უნდა მივიყვანოთ ყველა, რომ მივახოთროთ, რომ იცი აქ გათვლაა საჭირო, რაც მეტი ემიგრანტი დაბრუნდება, უფრო მეტი დავამტკიცებთ იმას, რომ აი თუნდაც სოფლის მეურნეობის განვითარებას საჭიროება სტატისტიკა, ესაჭიროება ყველანაირი გათვლა, ესაჭიროება ახალი ტექნოლოგიები, უფრო მეც მოგვისმენენ ერთად და უფრო მეტად გაიგებს მთავრობას და სოფლის მეურნეობის სამინისტროს. ამიტომ მე ყველას მოუწოდებ, დაბრუნდნენ აუცილებლად, ნუ შეეშინდებათ, პირიქით, ეს ჩვენი ქვეყანაა და ისაა ჩვენ ნახეთ უცხოეთში აყვავებული და გაკეთებული,
ჩვენი ხელები ჩვენ უნდა გავაკეთოთ, იმიტომ რომ ჩვენ როცა ჩავედით და მივედით სუის აშენებულზე, ეს ხო ჩვენი თარ გავკეთებია. ნახეთ როგორ ლამაზად გააკეთეს მათ, ხო? ჩვენ მარტივად შეგვიძლია, ანუ ავიღოთ მაგალითად და გავაკეთოთ. იმათ უ მაგალითად გააკეთეთ. ჩვენ მაგის მაგალითი გვაქვს. უდაგვეზარებო. დავბრუნდით და გავაკეთოთ ჩვენი ხელებით ყველაფერი. დიახ, და არის ესეთი ასოციაცია, ემიგრანტული ინვესტიციების მხარდაჭერის ასოციაცია, რომელსაც ჰოლანდიიდან დაბრუნებული, საქართველოს დაბრუნებული ბატონი გიორგი სვანიძე ხელმძღვანელობს. იცი თუ არა თქვენ ვთქვათ ამ ადამიანების შესახებ, მათ შესახებ, ვინც უცხოეთიდან დაბრუნდა სამშობლოში და აქ საქმიანობს ახლა. აი ამ ასოციაციაში შეიძლება გაერთიანდეთ და შემდეგ კოლექტიურად კოალიციური რაღაც პროექტებიც მომავალში გააკეთოთ. რა თქმა უნდა, ბატონ გიორგის მე ვიცნობ კარგად. ასოციაციის არსებობის შესახებ მე ვიცი. ალბათ გავწევრიანდები. მე ასე მქონდა რამოდენიმე წლის წინ მეგობრებთან საუბარი, მე წელსაც ვამტკიცებდი, რომ შეიქმნას რაიმე უფრო სხვა სახით, ანუ რაღაცა ემიგრანტთა ფონდი. და მოუწოდებ ყველა ჩემს თანამემამულეს ემიგრაციაში მყოფს, თუნდაც თვეში 50 ცენტი, ანუ 1 დოლარი დაირიცხოს, ავიყონოთ ჭვიანი სამი ეკონომისტი და დავიწყოთ ერთი სოფრით. ეს ძალიან დიდი თანხაგამოა, თუნდაც 1 დოლარი. თვეში 1 დოლარი ერთი ემიგრანტისთვის ეს არაფერია, ეს მიახლოებით 1 მილიონი დოლარი გამოგვდის ჩვენ თვეში. ესე იგი ჩვენ გადაცემაში იწყება ეს ამოწყება. და პირველად გაჟღერდა და ინიციატივა იმ არჩეულები. შევარჩიო, ან გავაგზავნოთ უცხოეთში სასწავლებლად, ამ თანხით გავაგზავნოთ, გამოწვნათ, დავაბრუნოთ საქართველოში პარალელურ რეჟიმში, დავნერგოთ ახალი ტექნოლოგიები და ამჯერად არც ერთ ემიგრანტს არ გავუჩენ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ბატონო გიორგი, რადიო მსმენელებს შევახსენებ, დღეს ჩვენი სტუმარი იყო ბატონი გიორგი მჭედლიძე, რომელიც რამდენიმე წელია სოფელ ნიქოში, თავის მშობლიურ ნიქოში მოღვაწეობს. ისიკი 12 წელს განმავლობაში ამერიკის შეერთებულ შტატებში ცხოვრობდა. ხმის რეჟისორი თინათი ნასამბაძე, მიმართულების პროდიუსერი ნათია არველაძე. მე დღეს გადაცემა მიმყავდა ჟურნალისტ ნანა ლომიძეს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და გემშვიდობებით. Миграциис маршрутები